მოგესალმებით, მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ Fortnite Edition-ს, ასე რომ მოკლედ დღეს განახებთ როგორ უნდა მივიდეთ, ანუ რაღაც აისბერგი რო არის, ვინც არ იცით, აისბერგი გამოვიდა და შორს არის ცოტა ხანში დაემატება სეზონ 7-ში, არა მოიცა, ხო, სეზონ 7-ში. ეგ იმიტომ დაემატება, რომ ახალი წელი მოდის და რაღაც ზამთარი მოდის ალბათ, აზია რა ზუსტად. მოკლედ, რაც დაგჭირდებათ არის, ეს ჩილერები გჭირდებათ, აიქიდან აიღეთ. აი ხა ამის მე ამხდება. აი ჩელები აიღეთ დაახლოებით 60-ი, მაგრამ არ ჭირდებათ, მაგრამ მე აიღეთ მე ამოდ დავიწყოთ ამით. მე აიღეთ ხე, ისა მაქსი, მე აიღეთ თონ მაქსიც და ეგ მეტალის მაქსიც აიღეთ. ესე იგი რო აიღებთ ხოლმე გადავწირებთ სწრაფად. რო აიღებთ, აუ რატო მაქსი დაიცადეთ. მაქსიმალური მინდა ყველგან ხოლმე. სო მე რესპაუნს გავაკეთებთ. და აი აქ მივიდოთ, აი 8 და 7 შუაში. 8 და 7 შუაში. აი აქ. სარის აიმ კომი და ანუ ესე იგი. და ნამდვილად განახებთ ახლა როგორ. აი ვისა ვინც ხედავთ ახლა აი ქარი ზუსტად. აჰ, თითი დრო განახებთ მდაგვიცა კამერაში. აი ძალიან ახლოს არის. ხო ახლოს არის რა. და ისა ეს კლიკბეითი არ არის, იმიტომ რომ მე გადადიოდი რაღაც ის იუთუბერის იმაზე საიტზე. საიტზე რა იუთუბზე და ნახულობ რომ განახებთ რომ არ არის კლიკბეითი. ანუ ნამდვილად მივიდა. შეიძლება არ გამომივიდეს მე. მე ტიპო არ ვარ. მაგრამ შეიძლება რომ მაგრამ შეიძლება რომ ისე გამომივიდეს რომ ანუ განახოთ როგორ. რა და როგორ. ეგ პირდაპირ იქ თუ გინდა რომ წავიდეთ ხო ჩვენ? მოდი აქ დავშვით კაი. ეს აი აქ. და ახლა ნახოთ. ეგ ჩვენ ახლა დაგჭირდება ის ფონი. ეგ ზუსტად რო იქ მივიდეთ ჩვენ დაგჭირდება დაახლოებით ფლაშ ფაქტორიდან დაწყება. ზუსტად იქ მივიდეთ, ნამდვილად იქ მივიდეთ. ფლაშ ფაქტორიდან ჩვენ ნახოთ რა მოკლედ თუ არა და მე ლაკიში წავალდა ესე რა რაღაცნაირად მივალ იქ ესე იგი მეგობრებო მოვედი აი აქ ესე იგი ფლაშ ფაქტორი სადაც არის და აი ზუსტად აი აქ აი კარგად დააკვირდი თქვენ საქ იყავით მოკლედ აქ საქმეობა ზუსტად ვინც ახლა ცდილობს რომ გააკეთოს მოკლედ პირველი იწყებთ ესე რა მოკლედ აქ ესე მას იძავთ ამას შეგადეთ და როგორც ინულოვანი გაგიხდება ფეხები დაუჭებ წასვლას ის. მე ავტორას ჩავთავ. ცოტა სტრაფად მივიდე. ანუ თავარი იცი რა არის, ანუ აქ ახლა რასაც ვაკეთე, თავარი ის არის, რომ კაი, ანუ გეტყვით ხა. თავარი ის არის, რომ ამის გარეთ გავიდე რუკის გარეთ და რა შეიძლება ბოლომდე მივიდე, აი ბოლომდე გავიდე შორს რა. აი შორს გავიდე რომ ანუ აღარ შემეძოს ეს აშენება. ეგ არის ჩემი თავარი ეგ არის რა მოკლედ. რომ მიხვიდეთ იქა. იმედია გამომივა მე სად ერთხელ არ გამომივიდა და ძალიან არ მომეწონა. ახლა მე ვის მოსწონს ახლა არც არაფერი არ გამომივა. ასე რომ იმედიათ გამოგივათ ყველას რა ვინც ცდილობთ ახლა და ფელი გულისკენ თუ გააკეთოთ ეგ მე ვარ. იმედია გამოგივათ. ესე იგი ახლა მოდი წავალეთ რა მოდი ამდენი შეგხედე. ძები დამეხარდა უკვე ხე, აი მაგეთო ვიდახდი. ძალიან სწრაფად გიხარდება ყველაფერი. თავარი ის არის, კიდე არ ჩახვიდეთ ძალიან ქვემოთ. თორე ეგრევე ანუ მე თავარი გაი რო არ ჩახვიდეთ, იმიტომ რომ მე ის არის ქვემოთ ჩახვიდეთ ისედაც. თუ უკვე ჩასული იქნებით, მე მაღლა მოვიწევთ ასე. ამ მერმატერიალში შეიძლება არ გეყოთ ასე რომ ცუდია. მოკლედ ახლა მოდი მაღლა ვა ცოტათი. სულ ქვემოთ ვარ ჩავიდე. თან უფრო სწრაფად წავალ. ეგი აი შტორმს ხედავ იქ არის. და ვიღაც ის YouTube-ს უყურე. და დავინახე რომ იქ მივიდა ნამდვილად. და იქ ჩანდა აგარ რაღაცები. ძალიან ცხელოს ანგელტექსტები. ვინმე?
კარგად დარჩა, სამომავლოდ განახეთ. მატერიალი ხარჯება და იხარჯება. მოკლედ ახლა ჩვენი კვინდა ცოტა ახლოს მივიდეთ, ხო? ამის მერე ცოტა იქით წავალ. მაგრამ მოდი ახლა ისე გავაკეთოთ. ჩვაკიქით. ცოტათი აქეთ და ასე მოკლედ ახლა. აუ უნდა გვეყოს ეს მატერიალი. თვარდა მომიწესო მატერიალი აურო. ეს ადა, ეს ადა კარ. აი ხა. აი მე ეს აილენდის რაღაც არ ვარი აშუბიშის ხელს. მოკლედ ვიღაც სტრიმზე არ ჩანდა ეს ისა. საერთოდ არ ჩანდა, ასე რომ უბრალოდ არ ვიცი ახლა. აუ შევს აღარ წავალე. მატერიალი არ მგონია რომ მეყოს, ასე რომ მოდი მე თუ გამოვთვალე და სხვანაირად მოცადო. აი გადავახტე, გადმოვახტე სპაიდერმენივით. მოკლედ ესე იგი, ახლა როგორც კი მივდივართ, აი თუნდაც იმედია ხედავთ, ახლა ჩანს, აი რაღაც ჩანს, აი ხა შეხედეთ წითელი რაღაც უარი, ის არის თუ რაღაც. აი ჩან ხე, თუ ხედავთ ახლა სტრიმზე. აი ჩანს რაღაცები. ეგ იცი რა არის? მე მგონი ეგ არის. ეგ არის ყინულები, მოკლედ ვიდეო ნახე, თუ სტრიმია გაშვებული და სადაც ყინულები იყო რა, მოკლედ ყინული მე მგონი რუკის გარეთი ახ სადაცას იქნება ყინული, ანუ ესეთი ადგილი სადაც შეგიძლიათ გადაიხვიდეთ რაღაცნაირად, არ ალბათ პორტალი იქნება როგორც აქ არის, ზუსტად მაგის იქნება დარწმუნებული ვარ, გადახვალთ იქა და ეგ ყინულებია რა ყველგან წყალში, ასე რომ ნახოთ რა, მაგარი საინტერესოა რა და მატერიალი აღარ გქონდეს, ესე რესპონსი გავაკეთოთ ახლა. ლაპარაკში დამოუწა მოტერელი რო გჭირდება. მოკლედ, ესე იგი, მოდი ახლა წავიდეთ ჩვენ დავბრუნდეთ და შემოგერდებით. მოვედი აი აქ და ესე იგი, ახლა ავიჟერა მოკლედ მატერიალი და მივდივარ ახლა აისბერგთან. უკვე ვიდეო მაქვს გამზადებული, იმიტომ რომ ანუ დაგიმკიცებთ რომ ეს არ არის კლიკბეიტი, არამედ გეცილებილი. და მოკლედ ეხლა რაც თავარი მაგ გაგვითავდეს იმის შესაძლებლობა აღარ ნახონდეს, იმის შესაძლებლობა რომ აუშენოთ თავარი გარე ეხლა და რომ მე მე მალე მოხდება. თორე უკვე რა ვიცი, თანამდე მიდიო რა ვიცი. შორს მიდიო. აუიც, ინტროფასტი. ინტროფასტი რა ვარ. მე თუ შეკმე. მოკლედ, მიდივართ, რა სტრაფად რა ვარ ამა ეს ATK-ს გაასწრებს სკეპტიკით. აი, ხო, დამეხარჯა მთელი მატერიალი. აი, აჰა, ძლივს მოდადგადრო. ეგ მოკდი ხო? ეხლა რაც ჭირდება არის, რომ უკანა ჩავიდეთ. ახლა გავტესტო. დაი აქ დაახლოებით დაახლოებით ახლა როგორ მოგავთ. ანუ ახლა როგორ ხდება ეს? ან ახ დაახლა დაუშვები რა შეიძლება სტრაფად. იმედი მალე ჩავაქვს ინჟეჭველი და ან. ესე იგი ახლა დაუშვებით. დაი აქ დაახლოებით გავდეხავთ ამას. მე რამე შემო არა. შემოატრიალებთ კიდევ ერთხელ. 1 2 ანუ ბოლომდე ჩადიხარ სანამ აღარ შეგიძლიათ რომ აშენოთ და კინავ გადავალი მოთჩემ. ესე იგი მე შემოდრევთ მოდი. აკაც ესე. ან და იქ. შეიძლება ანუ გადავიყვანთ აი აქ და როდო. ესე იგი აი აქ 1 2 3 4 და ამი და 4. მერე ვიღებთ ესე იგი ამას და ვდებთ აი აქ 1 2 3. მე რას ვაკეთებ? ეგ დაუმიზნებთ იმას, დავორ არ გადავარდეთ ახლა ჩვენ.
ანუ ახლა ჩვენ ჩასვაკეთებთ, ანუ მივალთ, დაუმიზნებთ ხო მაგას, მე ეს ჩავსრიალდებით და სანამ გადავარდებით ხო, გადასავარდებით, ლივ მატჩ გააკეთებ და როგორც კი გადახტება ხო, ანუ როგორც კი გადმოხტება ჩვენ აშენებულები, ლივ მატჩ უნდა დააჭიროთ, იმიტომ რომ გლიჩი არის, სადაც ისა გააგრძელებს ისა, ანუ წასვლას გააგრძელებს რა, სიარულს უბრალოდ. ანუ თავი ახლა არის რომ მისცეთ სპრინტს და დაუმიზნოთ ახლა, აი წავით ლივ მატჩისთვის მემზადები. Сей გამოვედი ახლა. იმედი ემუშავს თუ არა და არაუშავს თუ არა და არაუშავს რა. უნდა იმუშავოს ეს. ეგრე გააკეთე ზუსტად იმ ვიღაცამ. ნახტავა. არ მინე წაშლა და აი ეს არის ზუსტად. კი. ნახოთ ახლა გამოგვივიდა თუ არა. თუ გამომივიდა ძალიან გახარებული იქნები და როგორც ხედავ, მე მგონი გამომივიდა. მგონი, თუ არ გამომივიდა. არ გამომივიდა, ესე იგი. ეხლა რა ხდება? Drone Flyers როშ წავიდე? ანუ იმ კაცის გარო გავეცალოთ. წინო მივიდე. ანუ წინ ვეღარ წავალთ რა მოგეთ. სამწუხაროდ მოკლედ მეგობრებო. Don't touch gameplay guy brother. სამწუხაროდ მეგობრებო არ გამოგივიდა. რაც მინდა გამოიქეთებინა. ალბათ ადრე დავაჭირა რაღაც არ ჯანდება. მოკლედ, ახლა რაც ვიზობ ჩვენ იქნება. გამოვთოთ Fortnite-ს. ახლა დაიწერე screen share და დავამატო თამაშს. თამაში კი არა, brother. Display capture. ახო ხედავთ ახლა. ახლა ნახეთ. ესეთი ვიდეო ნახე, სადაც გამოუვიდათ. აუ როგორ გააკეთე მაგას არ გენდომა, გამოუვიდათ და ესეთი არა მოკლედ. ანუ მე გითხრა აგიხსენთ როგორ უნდა გააკეთოთ. აი ხა ნახეთ, ესეთი არის. მოდი უკვე გადავიდეთ. ესეთი ის არის შორიდან და ესეთი ყინულებია. ესეთი შტორმია და აისბერგი. ეს არის აისბერგი, სადაც არის ზემოდან კასული. ამ ციხესიმაგრე ქართულად. აი ესეთი ყინულებია ყველგან იქ დაგეთ, იქით ღრუბლები, რა უნდა შეცვლაზე არ ვარ. ესე იგი. აი. და ესეთი რაო. უბრალოდ ესე გამოიყურება ახლდან. ანუ ეგრე გამოიყურება ახლდან, რა მოკლედ. აი ესეთია ჩვენი აისბერგი, რომელიც გვიახლოვდება და სიზონ 7-ში დაიწყება და აი რა, მე მგონი ძალიან მაგარია, თუ შემიკითხებით ძალიან მაგარი ჩანს. იმედია მოგეწონათ მეგობრებო ეს ვიდეო, მისას მოგეწონათ, გამოეწერეთ არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო და კარგად იყავით.